გამარჯობათ, მოგესალმებით მეგობრებო სულ ყველას. 2-3 დღის წინ ავდიორთ ვიდეო, რაზეც არაბების დამოქმედარი, რაზეც იყო რომ ქართველი ტაქსის მძღოლი ცებეს მანქანა დაუმტვრიეს და ბიჭმა ჩაწერა ეს ვიდეო, ალბათ შეესწრო ამ ყოველი ფაქტს, ეს ამ ყველაფერს. 1-2-ს მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ვინც იღებდა კარგად უთავაზა, უბრალოდ ისინი მე ყურდღლები შეიმალეს სადღაც იმაში, რა ქვია, რაღაცაში და იქიდან ჩაიკეტნენ რა, მოკლედ რა და ეხლა რას მინდა რომ შევეხო და ბევრმა დაწერა რომ აბა პოლიცია სად არის, რატო არ დარეკეთ პოლიციაში და ასე და ესე და ესეთი რაღაცა კომენტარები დამიწერეს და მეგობრებო, ამ საქმეს პოლიცია ვერ უშუქის. პოლიცია მაქსიმუმ მოვა რაღაცა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ფურცელს ოქს გამოუწერს ამ არაბებს და გააფრთხილებს უდოდოდო თქვენ მეორეჯერ ესეთი რამე არ გააკეთოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მაქსიმუმ ვიღაცა გაადეპორტონ, ეგეც შეიძლება არც გააკეთონ ესეთი რამე და ვიღაცის თვალის ასახვევად თქვან რომ აი გავადეპორტებ, კი შენ არი ნერვიულო ძიაკაცო, შრომელი კაცი ხარ და ჩვენ ამას მივხედავთ, მაგრამ საბოლოო ჯამში შეიძლება მასეთი რამე არც მოხდეს და იმან ადამიანიმ იმ არაბმა გააგრძელოს ჩვეულებრივად საქართველოში ცხოვრება და სიარული და ასე შემდეგ და უპრობლემოდ და ჩამოუყალიბდება სწორედ იმ ადამიანს ისეთი განცდა და ისეთი დამოკიდებულება, რომ აგე რავი ტაქსის მძღოლი ვცემეთ, კაციშვილი ხმის ამოიღები არ არის, არავინ არაფერს არ იძახის, ანუ ასე რომ აი ქართულ საზოგადოებაზე და ქართველებზე შესაძლებელია რაღაცა ხელის გაქნევა, მუშტიკრივით მოგვარება საქმის და რაღაცა ცოტა ესეთი ძალიან ლიბერალურად და ჰუმანიზმით საახსავს ხალხი არის და ჩვენ ძალისხმიერად ჩვენ მათ მოვერევით. ეხლა ამ ყველაფრის გამომწვევი ფაქტი გეტყვით რა არის და რატო ბედავენ ეს ძაღლიშვილები და ბოზიშვილები ესეთ რაღაცას. თქვენ არ გეგონოთ რომ მარტო საქართველოში ჩვენ აი ეს ჯგუფები რო არის შექმნილი ჩემი ქალაქი მკლავს, ქართველები Georgia from საქართველოს და რაღაცა ჯგუფები რო არის, ლიბერალური ჯგუფები სადაც არის შექმნილი და ყოველთვის ძირი კრიტიკა მიდის ქართველებზე. ქართველებზე მიდის ძირითადი კრიტიკა, შეხედეთ როგორ გადაუხვია, შეხედეთ როგორ იქცევა საზოგადოებაში, შეხედეთ რას აკეთებს, როგორი უმსგავსო ერი ვართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ ყველაფერს აკნინებს ისევე ქართველი, ერთი მეორეს ისევე ქართველი აკნინებს. და ამ ყველაფერს უყურებს კაცო აქ მკვიდრი არაბი, თურქი, უცხოელი, რომელიც აქ ცხოვრობს და უნდა რომ გააგრძელოს საქართველოში ცხოვრება, რავი, შთამომავლობით, ტომებით და ყველაფრით. და ამ ყველაფერს უყურებს, აკვირდება, ანალიზს აკეთებს, ამ ყველაფრის ანალიზს აკეთებს და უკვე ხდება რომ ესენი არიან ერთმანეთის დაჭმაზე, კაცო ქართველები გადასულები და ჩვენ რო ვიღაცა პატარა რო ჩავწიხლოთ აქ, ხო, მამეთ დიდად ფეხებს ვერავი ვერ მოგჭამს რა და ესეთი ფაქტები ძალიან ბევრი მოხშირდება, გაგრძელდება და რავი ახლა ადამიანი რომელიც კაცი ხარ და რომელიც უყურებ მასეთ ფაქტს შორიდან და რავი აი ჩაული აი რაღაცას ხო მithumetis არაბს ეთყობა რომ არაბიანი რაღაც შავგრემანი წვერებიანი რაღაცა აზიური წარმოშობის ადამიანია და ეთყობა რომ არაბი არის ან ვიღაცა უცხო ტომელი არის და ამას რომ ქართველი გვერდით ჩაულის თავისი მანქანით ისე რომ ერთს არ გააჩერებს და მოიკითხავს აბა აქ რა ხდება, მანდედან გამომდინარე არის ეგ ყველაფერი რომ მე იმ არაბსაც და იმ უცხო ტომელსაც უჩნდება განცდა რომ რავი ესენი რავი ჩმორი ხალხი არის, დიდი არაფრის წარმომადგენლები არ არიან, საერთოდ ძალის დემონსტრაციას არ შეუძლიათ და შესაბამისად ამათი დაჩაგვრა გაცილებით მარტივი არის ვიდრე პირობითად ამას ჩვენ ქვეყანაში გავაკეთებდით ისევე ჩვენიანებზეო და შესაბამისად აი ესე ძალისხმიერად ნელ-ნელა უკვე ესენი მოიზომავენ თავიანთ ტერიტორიებს, თავიანთ კლანებს ჩამოაყალიბებენ, თავიანთ რაღაცებს დააწესებენ, დოგმებს, წესებს. აი მაგალითად არიან არაბები, რომლებიც იმაში რა ქვია
ბევრი მიყვება ესეთ რაღაცას და უთქვიათ ჩემთვის რა, რომ აი სამრეცხაოში მაგალითად ხმამაღლა უსმენენ თავიანთ არაბულ მუსიკებს, ჩართული აქვთ და რაღაცა და ესეთი რაღაც ცოტა ისეთი აშკარა ცოტა აგრესიულ ფორმაში გამოხატულება, ნუ განასხვის მიმართ, არამედ შეიძლება საკუთარი თავიანთი თანამიმეების მიმართ, რა ქვია, მაკაცების თუ თავიანთ თანატომელების მიმართ ამ არაბ ბიჭებს, მაგრამ ამაზე შენიშვნას არავინ არ აძლევს ამ ხალხს. არავინ არ აძლევს და შენ რომ მიხვიდე და რომ უთხრა რომ იცი რა მეგობარო, მოდი რა მაგ მუსიკას ჩაუწიე რა და ნუ უსმენ ტვინი, ნუ მოთხანი, ქართველი გამოგიხდება, ისევე ქართველი გამოგიხდება და რას გეტყვის, იცი? რა გინდა ძმაო, შენ ვინ გეკითხება? მუსიკას უსმის, კაცი დაანებე ადამიანს თავი, ისევე ქართველი გამოეკომაგება არაბს და მაგას რო არაბი დაინახავს და უცხო ტომელი რო დაინახავს, ზოგადად მოდი არაბ თავი დაონებ, თურქი, პაკისტანელი, რავი, ირანელი თუნდაც რო დაინახავს მაგ ყველაფერს, ხო? რავი, იტყვის რომ რა ვიცი, ძმაო, აგერ ქართველმა ისევე მე დამიბაძიშკა. ესე იგი, значит მართალი ვარ. ეს ვიღაცა არის, ამას რაღაც დილიხორის გასწორება უნდა და არ უსწორდება ჩემი მუსიკა და აი ამის დედაცვატირე და ფეხებზე დავიკიდებ და კიდე მოусმენ და თუ რამე ხელსაც დავარტყავ. აგერ ქართველი არის, რომელიც მიცავს მე თვითონ ამ მოცემულ სიტუაციაში და ერთს გეტყვით რა, მეგობრებო, ესეთი ფაქტები სადაც უცხო ტომელები არიან, რაღაცას ღლიცინებენ, ტინგიცებენ, თუნდაც დრიფტაობენ, მუსიკას ხმამაღლა უსმენენ, რაღაცა ესეთ ფაქტებს აკეთებენ. თქვენ, მეგობრებო, პოლიციაში კი არ უნდა დარეკოთ და 112-ში კი არ უნდა გაეკანოთ ეგრევე. მოდი რა, ვინც კაცია, ვისაც ძალა შესწევს, მოდი ჯერ სიტყვით მივიდეთ, სიტყვით გავაფრთხილოთ და ცოტა ტონით უთხრათ ეგ ყველაფერი და რავი, მე იქიდან რა პასუხი მოვა და რა პასუხი წამოვა, შესაბამისად მოვიქცეთ, როგორც საქართველოში ქართველებს გვეკადრება და არა კიდე ვაიმე ეხლა წავალ და მე პოლიციაში დავრეკავ თქვენ ჯიშის ხალხი ხართ და რაღაცა და ეხლა ქალმა რო გააკეთოს კიდე ლოგიკური ამბავი არის და მესმის, მაგრამ ძირითადად ეს ჯგუფები არის, რომლებიც ქართველების რეპუტაციას ანგრევენ, ისევე ეს ჯგუფები ამ ჯგუფებში რაები წიდება, თუნდაც აიქ რაღაცა იმაზე გადავიდა, ეგ ჩამიარა, უწუწუწუნ ეხა ზებრაზე ქალს არ დაუთმო ვიღაცას და რაღაცა ესე დებილობებს რა. ისევე ქართველი ანგრევს ქართველის იმ რეპუტაციას, იმიჯს ანგრევს თვითონ ჯგუფში და მე უკვე მარტივი არის რა, ეხა უცხოელი რო ხარ და როცა ხვდები, გინდაც ეხა ჩასული რო იყოთ, ეხა თქვენ რომელიღაც აი რატო არის რომ საქართველოში საქართველოსთან წასულ ემიგრაციაში მყოფ თუნდაც ქართველებს, გინდა რუსეთში, გინდაც სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში მეტად უფრო შესწევთ რაღაც გარკვეული გავლენები უფრო მეტად აქვთ, იმიტომ რომ ხედავენ ისინი, რომ იქ ძალიან ლიბერალური დამოკიდებულება არის, ყველა ტელეფონზე არის ჩამოკიდებული და იცოდე ტელეფონზე დავრეკავ და არავი ხმის გამცემი არ არის, არც ვაშკაცურად, არც ბიჭურად და არანაირად და შესაბამისად, როცა ქართველი ხარ ჩასული უცხო ქვეყანაში და ხედავ იქ რა ლიბერალური სანაგვეც ტრიალებს და კაციშვილი ხმის გამომხები არ არის, ხელს არავინ არ დაგარტყავს, სურო შეაგინო და დააჯვა და დააფურთხო, შესაბამისად უკვე შენ ძალისხმიერად აყენებ უკვე შენ წესებს და იმიტომ იქმნება თუნდაც ქართული, თუნდაც უბნები, კლანები, რაღაცეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის გამოხატულება ძალის დემონსტრაციის. ის კი არა, ის აი მე ახლა პოლიციაში დავრეკავ და რაღაც. ასე რომ მეგობრებო, აი ესეთი ფაქტები არ უნდა გაატაროთ რა. სურო დაინახოთ რომ ვიღაცა უცხო ტომელს ტაქსის მძღოლთან რაღაცა პრობლემა შეექმნა და სურო იცოდეთ რომ ტაქსის მძღოლი ტყუანი არის, არც ერთ შემთხვევაში არ გააკეთოთ ისე რომ უცხო ტომელთან თქვენი ეს რაღაცა ლიბერალური დამოკიდებულება გამოხატოთ და იცით რა არის, აქ ახლა უცხო ტომელი დაიცვათ და ტაქსის მძღოლი გაამტყუნოთ რა. მოდი იმ უცხო ტომელს ერთიანად მიასხით, მივაწუწოთ და თუ რა თქმა უნდა მტყუანი რო იქნება, ჩვენი ძმა და მეგობარი
თუ გასალახი იქნება ცალკე გავლახოთ იქიდან გამომდინარე რომ შენ აგერ ძმაო პრობლემებს ქმნი და შარს აკეთებ ძმაო და რა გინდა მაგრამ თუ რამე ცალკე გავაკეთოთ ეგ ყველა ისე რომ იმან არ დაინახოს ისე რომ იმან არ გაიგოს ეგ ყველაფერი რამდენჯერ ყოფილა სიტუაცია ძმაო რომ მართლა ვიღაცა ტაქსის მძღოლს ქონია ისეთი რაღაცა რომ ან ზედმეტ სარტმებს თუნდაც ტურისტია ვიღაცა არის და პატარა ჯიბის გასქელება მოუნდა და რაღაცა და მაღაზე შეხიპიშება შელაპარაკება რაღაცა და იქ ის რო ტონი რო აუწევია რამდენჯერ შემხვედრია ასეთ სიტუაცია და გამიჩერებია მანქანა მაგრამ მე იმას კი არ მიხვდობი რომ ტაქსის მძღოლს რომ ბიჭო ზედმეტს რატო ართმევ ადამიანს ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჯერ იმას ის გავაგდოთ თემიდან ის იმას მივასხათ ვაჩვენეთ რომ საქართველოს ჩვენ ერთმანეთი გაგვაგდა მე რო უკვე სიტუაცია დალაგდება, დაწყნარდება და დამშვიდდება. მე ამას მოუტრიალ და შენ ბიჭო არასწორი ხარ ძმაო. და ესეთი ფაქტები მეორეჯერ აღარ გააკეთო. მეორეჯერ აღარ გააკეთო. და всё ეგ არის რა, ეხა თორე ეგ მარტივი რაღაცა არის რა. ეს არის უმარტივესი. არ უნდა გაამტყუნო, რაც არ უნდა შენიანი ქართველი უცხო ტომელთან მტყუოდეს, მით უმეტეს საქართველოში არ უნდა გაამტყუნო. ეგ არ არის ერთიანობა. ეგ არ არის ერთობა რა და ესეთი ფაქტები მეგობრებო არ უნდა გაატაროთ რა და მარტო სოციალურ სივრცით არ უნდა შემოვიფარგლოთ რა ამ სიტუაციაში რა ასე რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ იმიტომ რომ უკვე იმდენად ბევრი არის უკვე საქართველოში ჩამოსახლებული უკვე აქ ბინადრობით დამკვიდრებულები და რა უკვე გაბლატავებულები საქართველოში რომ რავი მე გაგვიჭირდება მაგ ხალხის მორევა და აქედანვე თუ არ დავაყენებინეთ ჩვენ მაგ ხალხს ტრაკები მე უკვე გაჭირდება ყველაფერი და ძნელი იქნება მაგათი მორევა რა ძალიან ძნელი იქნება ანუ მოკლედ რა აბა კარგად იყავით ხალხო